დღეს ახალციხის ციხეზე მესხური ფესტივალი გაიმართა, რომლის მიზანი მესხური კულტურისა და ტრადიციების წარმოჩენა იყო. მასში რეგიონის 7 მუნიციპალიტეტთან ერთად საქართველოს სხვადასხვა კუთხის წარმომადგენლებიც ჩაერთვნენ. მესხური ფესტივალი 2014 გაიხსნა. ამ ფესტივალის ორგანიზატორი გახლავთ ადგილობრივი ტელეკომპანია „მეცხრე არხი“ და ეს ფესტივალი მიზნად ისახავს მესხური კულტურის, მესხური ტრადიციების პოპულარიზაციას და მიმართულია იმისკენ, რომ ყველა, ასე ვთქვათ, იმ ადამიანმა, ვინც კი თავის სფეროში არის რამენაირად გამორჩეული, ერთმანეთი გაიცნოს. ფესტივალი ადგილობრივი ფოლკლორული ანსამბლის მესხეთის მრავალჟამიერით გაიხსნა. ამის შემდეგ სცენა რეგიონის სხვადასხვა ქორეოგრაფიულმა და ფოლკლორულმა ანსამბლმა დაიკავა. პარალელურად ქვედაციხის ტერიტორიაზე სპორტის სხვადასხვა სახეობებში შეჯიბრი მიმდინარეობდა. აქ ეცხვებოდა მესხური პური და გამოფენილი ჰქონდათ როგორც მესხეთში ნაწარმოების სხვადასხვა სახის პროდუქტები, ასევე ხელნაკეთი ნივთები და ხალხური რეწვის ნიმუშები. წარმოვადგენთ ჩვენი ნამუშევრები, ხელით ნაკეთობები, ქვებით ნამუშევრები გვაქვს, სამაჯურები, ასევე გვაქვს ჯურები, რომლებიც მოვალოცინეთ, წმინდა საფლავები, მამა გაბრიელის საფლავზე ნადები ქვებია. გვაქვს მოწყობილი წმინისა და ურაბის კუთხეები, სადაც ნებისმიერ მოსულს სტუმარს შეუძლია რომ დააგემოვნოს მარნეულის სასოწარკვეთილი ქართლის პროდუქტები და ასევე შეიძინოს სპეციალურ ფასად. ფესტივალზე მოწვეულ სტუმრებთან ერთად იყვნენ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები. მათი თქმით, მსგავსი ღონისძიება რეგიონის პოპულარიზაციას უწყობს ხელს და ამიტომ სამომავლოდ უფრო მასშტაბური უნდა გახდეს. მინდა მიულოთ სამხრეთ-ჯავახეთის მოსახლეობას ეს მესხური ფესტივალი. ეს არის ფესტივალი მხარის პოპულარიზაციისთვის, რაც ხელს შეუწყობს ტურიზმის განვითარებას და აქედან გამომდინარე რეგიონში მეტი დოვლათი იქნება. და ამ ფესტივალი, ეს ფესტივალი დაუდებს საფუძველს მესხეთის აღორძინებას, სამხრეთ-ჯავახეთის მხარის აღორძინებას. ეს ნამდვილად ზეიმი არის და ზეიმი არის ჩვენს კუთხეში მცხოვრი ადამიანები, მცხოვრები ადამიანებისა, რომელიც წარმოაჩენენ თავის ნამუშევარს, თავის ნიჭს, თავის რაღაცა შემოქმედებას და ძალიან საინტერესოა და ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ადამიანს ეძლევა საშუალება, რომ მან წარმოაჩინოს თავისი თავი. მადლობას უხდი ორგანიზატორებს, რომლებიც შეეცადნენ, რომ რაღაცნაირად უფრო მეტი მრავალფეროვნები წარმოეჩინა ჩვენი რეგიონი და მინდა დავლოცო ყველა ამ ფესტივალში მონაწილე ადამიანი და მიულოცო ყველას დღევანდელი დღე. ფესტივალი ადგილობრივი ტელეკომპანია „მეცხრე არხის“ ორგანიზებით ახალციხეში მეორე წელია ტარდება. მას ორგანიზებაში სამცხე-ჯავახეთის სამხარეო ადმინისტრაცია და რეგიონის მუნიციპალიტეტები ეხმარება. დღევანდელი ღონისძიება ნატო გელაშვილის კონცერტით დასრულდა.